ورا პირველი გადაიწერა და შევიდა ხოლმე ალანაში და შიდა ერთი. აი ეს ვეცკაცი ეს ვაჟკაცი გასოდა. ესენი ორივენი რა და ეგა უყურებენ და ეგ ეს რა მოხდაო. ეს რა მოხდაო და აი ამ დროს მეორე ვიზე შევიძარი. ერთი მაგარი თვალი გახეცილი თვალი გადამგზარია ვიზე. გადაკაიული დაროჭა. მოდის ველოდა არც ღმერთი ახსენა და არც ხატიდა სპიდა და ათი ვირო ჩოში უთხრა დიეზიკა ვისა და მეორე მხარეს გაღმა გავიდა გაროჭა მაგარი ვირი ყოლა და მოდა ეს ეულეო მე ყორე ეულეო ღმერთსა ღმერთო ეს რა დავინახეო ეს რა მანახეო და ღმერთი ეულეო რა განახეო გაროჭეო და კაცი მოვიდაო რომელიც თვალი იყო ძმაო და შენი თავი ახსენაო ღმერთი ახსენა და შიდა ერთო თვალშიო და კაცი ვიზა შემჯარი მოვიდაო ღმერთი არ უხსენებიაო და კაცმა გაღმა გაიყო და გავიდაო და გაღმა გასურაო ეს რა მოხდა რა შეა საქმე უბრალოდ ღმერთმა უთხრა გეთმი ძმო გაზია ლაპარაკიო აი ვიც მოვიდა ღმერთი ახსენაო იმას როცამე დავჭირდი და ჩემი თავი გაახსენა მაშინ მახსენაო და აი ის ვიც მოვიდა ჩემი თავი უხსენებიაო დღეში სამგემადგენელს დილით საბილდეო ზაკუსკაზეო ვახშამზეო ღმერთო მიშველიო სულ იმას ამოსო ახშაშიაო ვენახშიაო სულ პიჯვაში ძა ისმის ღმერთო გადმო მხედაო და აი იმას საერთო ჩემი თავი არ ახსოვდაო და არ სახსენე უხსენი მე შეგერაო გეუთო ხული მე მინდა ის ღმერთი სამხედრო რომ გავლიო ემო ძმებო რომელი ღმერთი ზევიდან გიყურებს აუ მადლობა რომელი ძმები ზევიდან გიყურებს და ღმერთი და რომელი ღმერთი ზევიდან გიყურებს და ზევიდან ფარავს და ბარავდეს და ღმერთის აი რომ მეღო და ყველა სამოსავის მადლი აჩქენთან ყველა სამოსავის და ყველა აი ეს რა მოხდა შეიძლება მადლი და ფარავდეს იმათი სიყვარულ და სიხარულს კაში კაში დაში დავლეო და პარავდი და კაში დაუკარე თუ ე გუძაო კაში ისინი კასტი გახმისენ. აა და და იგი ზია ზიგა და აკეთებს. ვერ გადაგეგე და ჩემი კარგი. აი და მოდი ჩვენ ღმერთის თადერძელი იყოს ბიჭო. მალულა. აა ეს ბიჭო. დავლე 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 მე მე დავა ეფიში რა გაგრი მიდი გაგრი გაგრი ფეს მოდი სადრეზე ლეგოი ტიპეს გავმოდო რომელი ფესი ორი გუდალიო ვიდეო ორი გუდალიო ორი გუყურა და ბიჯო მიდი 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 გაგრი აუ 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 ეს კაცი ჩატიმული ესა ვინ გამოგდო მაგრამ ბიჭო ჩამოსული ხო არა ჩავდო ვიდავლია სტუდენტებს ეს გამოგდო გადამდო უძას ხო არა აი აა ჩვენ გამი რა ფალია და კახეთი ჩო ვერცა ახალია ახალია შეგავგები შულო რა გინდა ვერ გავიგე ვინ ახა ვინ ოხე ბრაკი ნაგენასოლე ვისკაცი და ჩაბარდიაც და დაიდა მოხერხო და მიდი მოდა და ჩაბარდი მაგი მოსი გული ხა საერთოდ ვინ გრაფი ძალო დრომელს აუგუნა ხა მოსული ნუ კიდევა დავლო კიდევა დავლო
Ale ka suka kada ora. Rat magrebi va ka khele vi jo. Quella de magrebi jo yo kawa de levi va. Hai ve. Vani ta uchite ma gamiro ko su bolish poi ti to bande. Namo de tana khali ki ora. Hey ya. Barba. Barba meto barba meto do barba. Ah barun. Kala ko de ka ka. Barba. Ya. Michel vali ko di. Barun. Başı tu başı, imaşı taşı tu avdaşı da mağla, grukun nomonçkunu yapıyanın, el başı. Da, şu sası güzel var, ilk açıda mündoş yasız, başı tu kaç dakosan sunarım. Albat avunda, çöğün tarzı, gazat bir adım, kapsı yedi. Ayın madine anlattı olmaz. Tamam. Ağabey var, cevar ol. Başı al, çöğün içine de ege ayıp olmuş. İşte çıkarsın. Bu da bir bici alın. Bir bici alın. Bir bici alın. Tarantik bu siyah, var bir bici alın. Bu ne şey? Ne yapıyorsun? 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 Ne yapıyorsun?